სანამდის ძალგიც ვიდრე განგება მოგცემს უფლებას ნუ დაიმწუხრებ ცხოვრების ნაწილს ამობენ ბოლო მაინც წუხდება ვაზის ძალა და ყადრი იცოდე ღვინოს დალიო შეიძლება მხოლოდ საფერძელოს თუ გული იწოდეს ქართველები ვარ ბოლოს და ბოლოს ამ ქვეყნად რაჟობს ქალის მშვენებას ოჯახად შეკრულ ძლიერ დალავანს თითქოს დაფრინავ არ გეჩვენება არც თავს უყადრი უძღევ პალავანს და თუ კი მოგძავს ჯიში და რჯულიც გაძლევს სიამეტის ყობის უფლებას სიხარული გავს სულები სული ბოლოს ცხოვრებაც აღარ წუხდება ჭკუითი ცხოვრე დროც გაატარე მუდამ ქონოდეს ხინის ხალისი გულით უწილე ცოდნა პატარებს გახდეს ფრის ჯობნი შენი მგვანისი დატკბის სიცოცხლით ჩეროდეს უნდა ცხოვრების კიბიალი ყონს ცაში რომ სიხარული გეწვა მუდამ დღეს და ყოველდღე სულ მომავალში.